Պարոն Գյորգի, როგორც ბატონმა ანდრი ოხანაშვილმა ბრძანა, ეს არის მეხუთე ვეტო. Და ასევე მან განაცხადა, რომ ვინაიდან ეს არის მეხუთე ვეტო და ნაციონალური მოძრაობის ნომერი არის 5, ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი ყოფილა ნაცი. ეხლა მე გისვამ შეკითხვას. ბატონი ანდრი გამოდის თუ არა ნაცი? Radgan აღმოჩნდა რომ თურმე ის ცხოვრობს მეხუთე სართულზე. Გმადლობთ. გიორგი კახიანი. ბატონო გიორგი